ნიკუშ, ჭადრაკ კრივის კი არა, ფეხბურთის მივაწვეთ ჯობია. წინა თამაშების ანალიზი გავაკეთოთ და უკეთესად მოვემზადოთ. აი ასე ვფიქრობ მე. კი ბატონო. აქ ვართ და სწორედ მაგ თემაზე გვაქვს ვიდეო, როგორ გააკეთეს ანალიზი ჩვენი ნაკრების ფეხბურთელებმა ესპანეთთან წაგების შემდეგ. საინტერესოა ისე როგორც ჩვენთვის, ასევე თქვენთვის. მოკლედ ვნახეთ. ხო ძალიან დაღლილები ხარ და ჩამოჯექით რამენაირად, დაისვენეთ ცოტა. მე არაფერს არ ვიტყვი, ჯერ თქვენ თქვით. რატო პატივცემულო მწუთინე რომ თქვენ ახართ, თქვენ უნდა გვითქვათ და გვითხრათ. გულიაშვილი. გულიაშვილი, ამდენი წელია ნაკრებში ვთამაშობ. რით ვერ გაგაგებიე და რით ვერ დაიმახსოვრე, რომ არ ვიცი ქართული. რანაირად. ფრანგული და ინგლისური ხო იცი კარგად კაცო. იმათთვის მაინც გეტყვა, არ მოგვიგოთ და კაი პურმანის დავაყრით. ო. გეტყვა. გულიაშვილი, შენ საქმეს მიყედე შენ. შენ საქმეს მიყედე. რა დაგიმართა ბიჭო მაინც სტადიონზე. რა არა და სცენაზე და ეკრანზე რა კაი ხარ ბიჭო. ამ სტადიონზე რა გჭირს ბიჭო? თქვენც უყურებთ ვიხოდო მაროს? რა მაგარია. ბიჭო, რა მაგარია. იმ სერიალს უყურე შენ გამისო ყველაფერი. მიხოდამა რომ მომინდომა აქ. უღურია მაგ შენ? ბოდიში. ისე ბოლოს რა კარგად ვითამაშეთ და მე მგონი თავიდანვე ბოლოდან უნდა დაგვეწყო ჩვენ, ჰა? აჰა, გამომივიდა ეს გენიოსი გრიგალაშვილი. მე რო გეუბნები ბიჭო, შენ მომისმინე გრიგალაშვილი. ჯერ ბიჭო ნაკრები რო 7 ტონას იწონის. რა ნაკრებია ის? ჰა? 7 და 100 ბა. ო. ხო და რო და თვითმფრინავმა რო ვერ აქციათ იმ დღეს, ფეხით რო იმგზავრებთ შემდეგ თამაშზე გასვლა რო გვექნება ნახავთ. ბიჭო, მე შეოჯახა შენებულო გრიგალაშვილი. რო გეუბნები, ის კაცია, აიყვანე, აიყვანე ის კაცი. ხელში კი არ უნდა აიყვანო. მე რა ვიცი კაცო, რა ვიცი. ეგრე გეთქვა მერე რა. მომკლავთ ბიჭო, მე თქვენ მომკლავთ, მომკლავ, აღარ შემიძლია. ნორ ყველა ნორმალური ნაკრების მწვრთნელი თამაშის მერე რაღაც ალკოჰოლურ სასმელს სვამს და მე კორვალობს რატო ვსვამ, გამაგებია. უი, პატივცემულო მაგ დროს მარტო კორვალოლი არ შველის, ისიც უნდა კატაბალახა, შავბალახა და ის რა ქვია, კუნელი, ხო, კუნელი. მიღვინა ბარათელი. შენ რო იცოდე, საერთოდ არ მომწონ ხარ მე. მე რატო მე არა ვარ გუნდში, საერთოდ მე ფან-კლუბის ის ვარ, წევრი და მიტომაცვია ეს ფორმა, მე რას მერჩა. ხო და რო არ მომწონ ხარ, მიტო არა ხარ. და საერთოდ რა მაინტერესებს, იცი? თუ ხარ ეს პიყვინა იყავი ბოლომდე. არ დავინახო გრამი რომ მოიკლო იცოდე რა. არ დავინახო, ხო ხედავ, გაგდის გოლები. შენსა რა კარგად იყავი ბიჭო, გაბიზვინებული. ერთი ბურთი არ ეტეოდა კანებში ისე ქონდა მოქოლილი. მომინდე. ეგრე იყო. მომინდობა, დამეთანხმე შენ. მე ჩემი ბრალი არ იყო ის ბატონო პატივცემულო, იმიტომ რომ მე წნევას ვიზომავდი იმ მომენტში და განძრევა არ შეიძლება მაგ დროს და თორე ჩათლახოღლუ გამიტანდა მე გო. ჩალხანოღლუა ეგ. გენახა რა ფერ თამაშობდა და მე ნახავდი ჩალხანოღლუა თუ ჩათლახოღლუ მაგის ჩუ. კრიზი. მომისმინეთ. ერთი წუთი რა, რაღაცას ვიტყვი მეც ხო შეიძლება. მე მაქვს იდეა როგორ უნდა მოვიგოთ ყველა თამაში. ძალიან. მეორე გრამიანი უძახე შენ ნახე. აბა. იდეა. მეორე ტაიმის დასაწყისში ჩვენი გულშემატკივარი ბავშვები მოვკრიბოთ, შევუშვათ სტადიონზე, ზოგს მაიკას თხოვენ, ზოგს შორს თხოვენ, ჩვენ ამ დროს ვიხერხებთ დროს, მე შევარდები, მივიღებ ბურთს, გადავაწოდებ და მე გადავაწოდე, მე მაგანი ვარ აბა. ო. შეგანია, ე იმას შეგანი შენ. შენი ხმა არ გამიგონო საერთოდ. ეს ზონდიკით რო თამაშობ, რა არის ეს? პარაცხელია მთხოვა, რომ იქნებაო ერთ მეგრელსო მაგრად აკეთებსო და იქნება იმ სერიალში როაო და ჩამისვა სადმეო და იმის ხატრით ჩასვიდო, ვინ ოხერს გაახსენდებოდი შენ? აღარ დაგინახო საერთოდ. წადი აქ არ დაგინახავ. შენ კიდე ბიჭო ლოსაბერიძე. წადი ბიჭო მოედანზე მაინც გახოხლ. ისე მაინც გადაგორდი იქით-აქეთ. თუ არა ვის გინდა დაუტკიცო რომ ფეხბურთი გაქვს რა თამაში. რაფერი გაფითქინებული მაი კაცი ერთი და საერთოდ არ არის და ახალი ვით არის. მაღაზიიდან მოდის თუ სტადიონიდან კაიგე შენ, არა ორივე ტაიმი მოედანზე. მე ვიცი როგორ უნდა გადავუხადოთ საერთოდ სამაგიერო თურქებს. გითხრა? თხოვთ, გედიოსი. როგორა და აღარ წავიდეთ ქართველები იქით დასასვენებლად თურქეთში. ეხლა თუ ვერ მოუგებთ, ბიუჯეტს მაინც ხო დავარტყამ მაგას სასამაგიდე და შენ ნაცვალევე ჩემი ნიჭიერი იმედა. შენ უნდა დაგარკვა იმედა, ძალიან დიდი იმედი მაქვს შენი, მეცდე მთელ ქვეყანას რა. მომისმინეთ აგერ მოკლედ. შემდეგ თამაში ესპანეთთან შემდეგ თამაშზე. თამაშობთ 4-3-3-2-1 ტაქტიკით. თითები გამაკლდა თუ მე ვერ ავთვლი, რაღაცა ბევრი ციფრი გითხარი. მერე დაკლებას მეტი იყოს არ ჯობია? ეგეც მართალია, ოღონდ მე შემდეგ თამაშზე ვერ ვიქნები, აქედანვე იცოდეთ. რატო? ამ ხარა გგულია შენ? ბიცოლა ჩემი ხდება 60 წლის და იქვე დავიღებ. და მე რაში გიშლის ეგ დღეს? თამადა ვარ და რა გავაკეთო? და მერე მოდი თამადობის მერე. თან მაისურიც არა მაქვს. გადაუგდე მაყურებელს და აღარ დამიბრუნა. ტვილდიანი. ხო. გაიძვრე მაისური და მიეცი გულიას. მეგინი? შენ იამალის მაისურს შეგაცმევ და იმით შეგაპარებ. იქნება გეშველოს რა. დიდი მადლობა. გულიაში. აღარ შემიძლია მოკუდი კაცი რა ვქნა არ ვიცი რა. მე ვიცი. ამოშაქრე. ვიმღეროთ. ხო! და მეორე ჭკვიანი. ვიმღეროთ. უნდა ვიმღეროთ. რა ვიმღეროთ? გულიაში სამღეროა მოხი საქმე გადაიღეს. გეტყვით, ესპანელები არ ვიცი და ქართველები ჭირშიც და ხიშიც ხო სულ ვმღეროდით და ეხლაც ვიმღეროთ, რა პრობლემაა? ხო. რა გენაღვლებათ, ვიმღეროთ, აჰა, ეგ იქნება გაჭრას, ა. მიდი, აბა. წავიდა. დავწყოთ მაგიდე და სვათი.